აი ვიზუალიზაციისთვის მინდა გუშინ იყო სწორედ ეს ამბავი თქვენ ჟურნალისტთან დაკავშირებით, ხომ? როგავასთან დაკავშირებით და ერთ-ერთი სახელისუფლებო, ასე ვთქვათ, სპიკერი ასეთი კომენტარი გააკეთა, რომ ეს მცირე ინციდენტიო. სხვა შორის ჩვენ ამ თემას დაუბრუნდებით, იმიტომ რომ ეს იყო დიდი ინციდენტი, კიდევ ერთი ხელისუფლების მხრიდან. კავშირში მინდა სწორედ, ესე იგი ინციდენტიც კი არა, კმარა ნინო, ეს არის მცირე ინციდენტიო, არადა ეს არის თავდასხმა სწორედ, რომელიც მიმართულია სიცოცხლისა და ჯანმრთელობის წინააღმდეგ და მცირე ინციდენტი არის მზია შემთხვევა, აი უკუღმა ასინეთაო, ხო გაგიკიათ, უკუღმა ასინეთა, უკუღმა ამათ უნდა უთხრა, რომ ეს როგორ აი როგავა რომ როგავას კადრები ჩვენ სულ გვაქვს, სულ მზად გვაქვს ხოლმე და შეგვიძლია ვაჩვენოთ რა არის თავდასხმა სიცოცხლისთვის და რა შედეგებს შემცველი და ანუ ეს ადამიანი რამდენი ხანი იწვა. გუშინ გამოვიდა პირველად ახალი გადაცემით მას და ელისე ჯარიაშვილს აქვთ ახალი გადაცემა. ეს არის მცირე ინციდენტიო და სილის გაწვნის შემთხვევაში უნდა დაგვიმტკიცონ წესით, ბრალდება უნდა ამტკიცებდეს, რომ სილის გაწვნა არის თავდასხმა სიცოცხლეზე და ჯანმრთელობაზე. ეხლა ამათი ლოგიკა დამithვალეთ ნინო, ამიტომ ეს კადრები უნდა უტრიალოთ დღე და ღამე. ეს არის თავდასხმა და ეს არის შეურაცხყოფა, დიახ, კი ბატონო. მცირე ინციდენტი არის ის, რაც მზიას ეპიზოდს ეხება, სწორედ, და ის, რაც როგავას ეხება, ეს არის თავდასხმა, რომელიც მიმართულია სიცოცხლისა და ჯანმრთელობის წინააღმდეგ.